უნდა იქნება რომ გადახვიდეთ ამ იმაზე და დაწეროთ თქვენი ფეისბუქის ის ლინკი და ასე რომ გავიგო რომ ვინ იღებს მონაწილეობას გათამაშებაში და ვინ არა ასე რომ აი აქ დაწეროთ ესე თქვენი ფეისბუქის ლინკი და კიდე მე გარჟა მეტი არაფერი ასე რომ მე გაირა რომ გავიგო ვინ არა ვინ იმაშება ვინ მიიღებს მონაწილეობას ვინ არა იმიტომ რომ ამის მე ჩავაგდო იმაში ლინკში რომ არჩევს ისა ერთი ადამიანი ლინკში თვითონ დაატრიალებს ადამიანს ასე რომ ხალხს რა ანუ აბა გადავიდეთ ახლა ვიდეოზე ყველა დღეს მე ვიღებ GTA 5 და დღეს მე ფუსტრად დღეს მე რეის ჩავთე რა ანუ ბოლა ეს არ გვინდა არც არ გვინდა არც არ გვინდა ფრი მოუდი მინდა ფრი მოუდი აჰა ის მოუდი. აი და ბატი ავიღო, მე მგონი ბატი ჯობია. აი ბატი ავიღოთ. უკეთესია. არაფერი არ მინდა დავდო. ოკეი. აი. ესე იგი მოდი ვნახოთ როგორ ვითამაშებთ. დრამბელეპიანია დაიცეთ შეხედა. Ah, el pianista. Okay. Oh, qué lengua de golpe. Este, pichabi. Oh, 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 დაწყება ყოველთვის კარგი მაქვს მაგრამ მე ან გადავარდე მე რაღაც მომართება ура ძნელია ეს რა აი მოსახვები ვარ მაგით ხო ისე არანაირ ძნელია ო ვიცი თან ამაგრაუსა მოტოციკლეტო აჰა პირველი ჩავარდ მაგრამ შეიძლება აი არ მინდა პირველობა დამანებს მაგრამ თავი თუნდაც არ გადავარდე და მთელი ამბავი არ უნდა დამანებს თორე არც პირველი მომდა და არც არა ო რა ძნელია არა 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 დრო აჰა ეხლა რა დამართება სამი ვარ პრობლემა არ არის მაგას ისე გავუწევ ანუ რა როგორ უნდა გავუწევ ეს ეს უნდა გავუწევ რაცნელია ეს უფრო პატარაობა მე რა ხსნაა ეს გადავარდე აჰ აი რა უშვის აი ხა კიდე საერთოდ არ გავასწრებ მე ცენ რამდენი ადამიანი დაჩვენე კაი ის ხო საერთოდ მიდიოდაცა ესე იგი ძალიან ახლოს არის სექსას რა Oh, no hace falta eso. Ahora es lo que te. აი რუკა ჩანს და ანდა თითქმის ფინიში ჩახოს არის. აუ რა кай იყო მეორე რო ვიყავ. ხო თქვი რაღაც დაუწევთ მე. ე გავდიო მეორე ან რაღაც პირველი ან და მაგრამ რაღაც მოხდება და ეგრევე გავახომე ბოლო რა ან რაღაც ეგრე. აი როგორც ახლა გავდიო. ბოლო არა ვარ მე შანი.
აიო ო აი და ხა დენეფისი შეიძლება თო მოიც მე გონ მე მივახე პრობლემა არა ეს მივახე სეი ძალიან кайრო кайო მე Es más la bati ahora. Es muy posible. Uy, me pone verbo. Arra, me pato, wey. Sadao, chidenefe. Chidenefe, sadao. Chamo, que genial. Oh, muerto, muerto, sadao. Ay, me dio mucho, me acuerdo. Es video. Dame tu chingo, te da like, te suscribo, abacarga, te amo.